Windows-ი გვაძლევს საშუალებას ობიექტები გადავიტანოთ ერთი ბაბქიდან მეორეში. ამისათვის რამდენიმე გზა არსებობს. მაგალითად, გადავიტანოთ ჩვენი ბაბქიდან Word-ის ფაილი წერილი Image ბაბკაში. ამისათვის მოვნიშნოთ წერილი და ამოვჭრათ იგი ჩვენი ბაბქიდან CAD პიქტოგრამაზე გადგაფუნებით. შემდეგ გავხსნათ ბაბკა, სადაც გვინდა ამ ობიექტის გადატანა, ჩვენ შემთხვევაში Image-ი. Და დავაწყოთ კლავიშას paste, რაც ჩასმას ნიშნავს. ანალოგიურად შეგვიძლია გავაკეთოთ ობიექტის კოპირება. მოვნიშნოთ იგი. ჩვენ შემთხვევაში მოდით ისევ წერილის კოპია გავაკეთოთ და ავიღოთ ამ წერილის კოპია copy კლავიშაზე გადგაბონებით. შემდეგ ისევ გავააქტიუროთ მეორე ბაბკა და მივცეთ ისევ ბრძანება paste. მთავარია გვახსოვდეს ობიექტების გადატანის და კოპირების პრინციპი. მოვნიშნოთ ობიექტი და მივცეთ შესაბამისი ბრძანება cut ან copy. შემდეგ გავააქტიუროთ ბაბკა, სადაც გვინდა ობიექტის გადატანა ან კოპირება და მივცეთ ბრძანება paste.